საღამოში დებისამ მეგობრებო ნათესავებო უცხოებო და ნაცნობებო შემოვიდა კითხვა შესაძლებელია ტყუპსულებში ღალატი ესეთი კითხვა შემოვიდა და ამ კითხვას მინდა გავცე პასუხი თუმცა მას პირადშიც გავეცი პასუხი მაგრამ კარგი კითხვა რადგან ეს კითხვა გაჩნდა მე მინდა ამაზე ვისაუბრო მოკლე სიტყვით ორიოდე სიტყვით მეგობრებო, ტყუპსულებში ღალატი, ესეთი როგორც ვთქვათ, ღალატი არ არსებობს, იმიტომ რომ როდესაც ახლა შენ მართლა შენს ტყუპსულთან ხარ და არა კარმულ ურთიერთობაში ან სხვა ურთიერთობაში, სალამი თემა. Машин შენ ისიც იცი რომ შენი ტყუპისული არის ტყუპისული და როდესაც ტყუპსულს სხვასთან ღალატი სურს, ამას შენ რა თქმა უნდა გრძნობ და იგივე გაქვს შენც, ხო? ძირითადად ტყუპსულებში არ ჩდება ხოლმე ის, რომ სხვასთან უნდათ წასვლა ან სხვასთან სხვა მოუნდათ უცბად. არსებობს შესაძლებლობა, რომ რაღაცა მიზნების გამო ტყუპისული უნდა მოხდეს სხვა ადამიანთან. ან ტყუპისული იწყებს ურთიერთობას სხვა ადამიანთან, მაგრამ ეს არ ხდება შეუთანხმებლად. ანუ ტყუპისული ყოველთვის ათანხმებს თავის ტყუპსულთან, რადგან იცის, რომ მას ვერ მოატყუებს, ანუ შენ ტყუპსულს ვერ მოატყუებ, რაც არ უნდა გინდოდეს და მასკები მოირგო, ვერ მოატყუებ და ამის საჭიროება არც გაქვს, იმიტომ რომ შენი ტყუპისული არის შენთან იმდენად ჰარმონიაში, რომ შენ მას ძალიან ღიად ელაპარაკები ყველაფერზე, ვთქვათ. Არის ისეთი გადაცება, რომ შენ ტყუპსულთან ერთად ხარ და მოგეწონა ვიღაც სხვა, ხო? მას ღიად საუბრობ შენს ტყუპსულთან და საერთოდაც არ გცხვენია, არ გეშინია, ან არ თვლი, რომ ეს არის რაღაც უცნაური. ადამიანები ვართ და არ არსებობს, რომ ადამიანებს სხვა ადამიანები არ მოეწონოთ, ან ფიზიკური ლტოლვა არ ქონდეთ მის მიმართ, ან სხვა ინტერესები, ანუ ეს ამას თქვენ მე ვერ მომატყუებთ, რომ ესეთი რაღაცები არ ხდება, მეგობრებო. ესეთი რაღაცები ხდება, მაგრამ დაფარულში. ადამიანებს გონიათ, რომ ყველაფერი დაფარულში ხდება და ისინი შინაგან სამყაროში ატარებენ თითქოს თავის რაღაცა გატაცებებს, მაგრამ მეგობრებო, მინდა გითხრათ. მოდის დრო, როცა გამჭვირვალეები ხდებით და შენ როდესაც ადამიანს ეუბნები ტყუილს, ხო? აი მაგალითად დააფიქსირო შენს მეუღლეს, ან ტყუპსულს, თქვათ, შენ ტყუპისული მეუღლეა. ვიღაცის მიმართ გრძნობა გაუსაკე, დააფიქსირე, იქნება იგრძენი, იმიტომ რომ ის რასაც გრძნობს, შენს გრძნობ. ასე რომ ჰაერში დაჭერა აზრების და იგივენაირად ფიქრები ის, რომ იმან გაიფიქრა და შენ თქვი, ეგ არის ძალიან ჩვეულებრივი მომენტი ტყუპსულებში და თუ კი ის გეტყვის, რომ არა, სისულელია, შენ ზუსტად იცი, რომ ეს არც სისულელია და არც ილუზიაა და შენმა ტყუპმა სულმაც ესეც ძალიან კარგად იცის, რომ შენ იცი სიმართლე და გამოუთქმელად იცი სიმართლე. ამიტომ ღალატი ასეთი არ არსებობს ტყუპსულებში, მაგრამ არსებობს ესეთი რამ. თუ ვთქვათ, საჭიროება მოითხოვს, რომ შენმა პარტნიორმა ტყუპმა სულმა, ანუ შენმა ტყუპმა სულმა, რომელთან ერთადაც ცხოვრობ ხარ, მეუღლე ხარ თუ ვინც ხარ, მოინდომა სხვა ადამიანთან ცხოვრება რაღაცა მიზეზების გამო. ეს ყოველთვის ხდება ტყუპსულებში შეთანხმებულ დონეზე. მე მგონი თქვი უკვე და ვახსენეთ, აი ხაც ვიმეორებ. შეთანხმებულ დონეზე ის არის, რომ ადამიანი ერთმანეთს კი არ გულს კი არ ატკენს, ან დატოვებს, ან მოატყუებს, ან რაღაც აუხსნის სიტუაციას და გარკვეულ დონეზე ჩვეულებრივ, როგორც მაღალ სულიერ მდგარ ადამიანებს შეეფერებათ, ისინი ერთმანეთში არიან, როგორც არავინ მესაკუთრე არა ვართ ერთმანეთის, ხდებით? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვთქვათ, ვართ ტყუპისულები, არ არის ის, რომ მე შენი საკუთრება ვარ ან შენ ჩემი საკუთრება ხარ. ჩვენ ერთმანეთის საკუთრება არ ვართ, მეგობრებო. აი ეს მეუღლეობა რო დააწესეს, ვთქვათ, ხო, არ ვიცი რა, რომელმა
instituția moicones meugleoba, magram rogors șans sa zucadeba și saci roi cu meugleoba, tumța criste guampop sa cu eubnebarum bolușem sa aricnebian colebi de acmrebi. Imit obram ratkma unde aricnebian colebi de acmrebi, imit obram adamiane bicnebian ugo ertmane tispati uicema și ertmane tispati uicema ugo imas nișnosrum și nagardak judeba igragața an helșecrubis gapurmeba, an jurisdat era an ragața rom, șens partniors, moicțe, ხთვისნიერად ხდები აღარ დაგჭირდება, ამიტომ ეს ხელმოწერებიც და აუჯახება და ინსტიტუციები ყველაფერი იყო იმისათვის, რომ ადამიანებს არ ქონდათ მაღალი სულიერი განვითარება. Თუ კი ჩვენ ბოლო ჟამის დროში უკვე ქრისტეს შესახვედრად ვიმზადებით, აქ უკვე რჩებიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ქრისტეს შესახვედრად არიან მზად და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ქრისტეს შესახვედრად მზად არის, არავით არ შემთხვევაში არ ადგება და თავისი დაცემული ბუნების გამო სხვას აგურს არ ადგენს. Თუმცა მას აღარ ექნება უკვე დაცემული ბუნება, ხვდებით? Ანუ ის განწმენდილი იქნება დაცემული ბუნებისაგან და ტკუპისულებიც იმიტომ ამბობს, ზეციური არსებები არიან უკვე. Ამიტომ თუ ისინი უკვე ზეციური სულები არიან, ისინი მათთვის ღალატი იქნება, როგორც პამპერსი რო გახადო ბავშვს, ხო, გახადო ბავშვს პამპერსი და ბავშვმა 10 წლის ბავშვმა ისევ ჩაიჯვას და ჩაიკოკოს, ხო? Აი ეს რაღაცა იქნება მისთვის და წარმოუდგენელი რამ არის. Თუ მოხდა ეს შემთხვევით, ამისათვის ის ძალიან დიდ სინანულში ჩავარდება. Ანუ მისთვის გაცნობი, ეხლა რატო მოვიყვანე ხომ ხვდებით ეს მაგალითი? Იმიტომ რომ წარმოიდგინე, რომ ბავშვისთვის 10 წლის ბავშვის ეს ძალიან დიდი სირცხვილია, რომ ისევ ჩაიკუკოს, ხვდებით? Ანუ მაგდონეზე, ანუ ჩვენ პამპერს როცა გავიხდით, ანუ იმას, რომ აი ჩვენ შეგვიძლია, აი ახლა რაც ხდება საზოგადოებაში, რომ ვთქვათ, ერთმანეთს ვატყუებთ, ვითომ არ ესმის, ანუ აშკარად გეუმხედავ, ხედავ ადამიანს, გრძნობები აქვს აშკარად, ეხა ვისაც ესმის სხეულის ენა, ვისაც სხეულის ენა ესმის, იმას ვერ მოატყუებ, იმიტომ რომ სხეულს ან უნდა ძალიან მაგრაფლობდე შენ სხეულს და იმორჩილებდე და ვარჯიშობდე მაგაში, რომ სხეულის ენას ფლობდე და გამიზნულად სხვას ატყუებდე, მაშინ ბოროტისულის მიმდევარი ხარ, ან კიდე უნდა იყო ძალიან გაუცნობიერებელი მაგ საკითხში, ვინც სხეულის ენას ფლობს და იმას ეუბნებოდე არა, არ მომიპარავს, არ მიყვარხარ, ან ესეთ რაღაცას, ხვდები? Ჩვენ ახლა საზოგადოება ძირითადად ამ ფენაზე ვართ, ამ ჭრილში ვართ, რომ ვიზრდებით, გადავდივართ შემდეგ ეტაპში, სადაც ტყუილი აღარ გაჭრის, შენ გამჭვირვალე ხდები, რაც არ უნდა მალო, შენი გრძნობები და შენი აზრები, ხო? Აი ესე იქნება ფაერში გამოფენილი, ხვდები? Gana raime imis charevit, tkvat, an khelonuri intelektis charevit, an rame danadgaris charevit. Ara, saqaro imkhela sikhshirebze gadadis. Atsnobieri adamianebi imdeni imden tsnobierebashi imkhela tsnobierebas aghtseven, rom shen rats ar unda malo da amiton nudamalavt tkvens grznobebs, ge chemrcheva es. Shen rats ar unda malo ის მაინც დაგინახავს, ან დარჩები ისე მატყუარა ბავში, რომელიც კამფეთს ჭამს და თან გეუბნება არაო, არ ჭამო, მაგ პოზიციაში დარჩები, ან კიდე გაიზრდები და იტყვი, რომ კი, მე ვჭამე კამფეთი, კი, მე ვუღალატე, ვთქვათ, მე ჩავიდინე ეს ცოდა და კი, მე მაქვს იმ ადამიანის მიმართ გრძნობა. Ხო, ეხლა ძირითადად ამაზე იქნება საკითხები, რომ ადამიანები გადარჩევა დაიწყება ადამიანების სულების, რომელი სულისთვის არის შექმნილი, იმათ შეახვედრებენ, თუ კი არასწორი ოჯახები არიან შექმნილი, იმათ დაშლიან, აქ დიდი გადარჩევ გადმორჩევა დაიწყება და ის, რომ ჩვენ დავდგეთ და ერთ ცოლები და ქვრები ვატყუოთ, რომ არა, მე შენ მიყვარხარ და ამ დროს იმას სხვაზე ვფიქრობ, ეგეთი რაღაცები აღარ იქნება, მეგობრებო, დაივიწყეთ ეგ დრო, მიდის უკვე უკან წარსულს რჩება და ამას თქვენც მალე იგრძნობთ. თუ 2-3 წელში არა, სულ გვიან 10 წელში მაინც, მაგრამ მე უკვე ეხლა გეუბნებით და გავფრთხილებთ, რომ ესე იქნება და თქვენ მზად უნდა იყოთ უკვე
unda emzadebodet principshi Khristes shesakhvedrat ra ai me pir anu piradat me geubnebit rom patriarchi ro dadga da ambobs rom bolo jamiao khals khom unda miatsodos isits ra unda gaaketos kho anu bolo jamia gasagibe magrom khalkhma ra unda gaaketos potlebis shegrovebis da imis garda kide ra unda gaaketos sulierebaze ras gvelaparakeba patriarchi ki ertmanti giuqvardes magram კონკრეტულად რას რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ რომ გამოვასწოროთ ჩვენი თავი ხო? აი ეს არის რომ ჩვენ თუ გგონია რომ ჯერ კიდევ აი მაგალითად ერთ მაგალითს ავიღებ რა დუალური სულების პროცესი ეხლა რაც არის ძირითადად ერთ ადამიანმა ნახა მეორე ადამიანი და პირველ ნახვაზე გრძნობები გაუჩნდა ხო თქვათ გაუჩნდა გრძნობები Da, am adamia și ca da, aici cu procese, absolut procese, da, aici cu imit, ovnul, tu ești cel mai virat snobierebs, magra mas și uco dați pe bulia procese. Uco e tavis copil partenior an meuhles, schotuali tu ureps, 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 schotuali tu ვერ მოატყუებ და როდესაც სამყარო შენ თვით დაგიქნევს, აბა ეხლა გამოყარე შენი ტყუილები და შენი ხინჯები, თორე ვეღარ წაგიყვანთ რა, ანუ ვეღარ გაგაკაჩვინებთ, ესე რომ ვთქვათ, ავადმყოფობები დაგეწყებათ, ან რაიმე სახის ისეთი ავადმყოფობები დაგეწყებათ, რომ თუ გონს არ მოხვალთ Anu mă chiar gășinept rom avant copa pe bidaget scot cățo. Pieri că tu ut cu un răgaz na săhiz avant copa pe bidaget scot. În zângit cu unși cerki de răgaz a gamos a sora peli. Xte vida. Ii sunda ezi pot rări gamos a sora peli. Ziri te adat gamos a sora peli. Ar scoam cu unii crznă pe vida. Tu kishen sam caro echa geubne parom. Sorry ra echa vegar gishuelit. Vegar gishuelit tu cu. Shen unda მოწამოყვე ჩვენ შენ უნდა გასუფთავდე შენ უნდა მოინდომო შენი თავის გასუფთავება ხო და შენ თუ სამყარო ამას გეუბნება რომ გასუფთავდი თორე ქრისტესთან ვერ მიგიყვან შვილო მაშინ ნება შენია ნებას გაძლევს ის სამყარო შენ ღმერთი შენ ნებას გაძლევს აბსოლუტურ თავისუფალ ნებას გაძლევს შენ აირჩევ სიწმინდის გზას ან არ აირჩევ სიწმინდის გზას ძალიან მარტივია ეს ყველაფერი Tu kishen sitzmindis gzas aircheu shen autsileblat siqvarulshi shekhval, imito rom ar arsebobs adamiani siqvarulis gareshe rrtsmenashi iqos. Shen tu rrtsmenas ver sheuertdi, mashin ver ganakheben Yeso Khristes da bolo jami rotsa aris da rotsa vart ukve bolo jamshi da es mzgaprebi da tqvili ar aris megobrebo, es aris absoluturi simartlea ro bolo jamshi vart, mashin shen autsileblat ჯერ შეიგრძნობ სიყვარულს და ნამდვილ ჭეშმარიტ სიყვარულს რას ნიშნავს სიყვარული შემდეგ გაგიჩნდება რწმენა იმიტომ რომ სიყვარული რწმენა სიყვარულის გარეშე არ არსებობს მაგაში ვერ დამაჯერებთ იმიტომ რომ ეს საყარებაში წერია და ეგრია ერთ-ერთი ჩემი გამოცდილებიდანაც რომ თუ სიყვარული არ გაქვს შენ რწმენა არ გაქვს ესე იგი და თუ რწმენა შენ ამბობ რომ რწმენა გაქვს და არავინ არ გიყვარს ესე იგი შენ მატყუებ ხდები და ხო არიან ესეთი ტიპები რომ მე არავინ არ მყვარებია და მარტო იესო ქრისტე მიყვარს ეგეთი რამე არ არსებობს მეგობრებო რა შენ თუ მოყვასის მიმართ არ გაგიჩნდა სიყვარული შენ იესო ქრისტე კი არა არავინ არ გიყვარს საერთოდ არ შენ თავი არ გიყვარს ხდები და თუ აი შენი თავი სიყვარულს გასწავლიან რადგან ქრისტე გეუბნება შენ თავი სიყვარულში გაძლიერებენ რაც შემდეგ იწევს მოყვასის სიყვარულს შენ თუ შენი თავი არ გიყვარს შენ მოყვასი ვერ იგეყარება ვერ შეიყვარებს სხვას შენ შეიძლება გეგონოს რომ სხვა გიყვარს არა და ამ შემთხვევაში შენ უფრო
მას დამოკიდებული ხარ ვიდრე გიყვარს, ანუ ეგოიზმში ხარ, შენ გინდა რომ იმის ხარჯზე იცხოვრო, იმიტომ რომ შენ იმაში დაინახე სინათლე და შენ გგონია რომ ის გიყვარს და იმასთან გინდა, მაგრამ სინამდვილეში შენ თუ შენი თავი არ გიყვარს, ხო? მაშინ შენ სხვის ხარჯზე გინდა ცხოვრება. Შენ თუ შენი თავი გიყვარს, შენ ხარჯზე აცხოვრებს სხვებს. თუმცა ადამიანები, რომლებიც უკვე ეხლა არ ფხიზლდებიან და ჯიუტობენ გამოფხიზლებაში, უკვე სხვის ხარჯზე აღარა ცხოვრებენ, ამიტომ მას პირდაპირ კითხავენ და პირდაპირ მოკითხავენ, შენ გინდა თუ არა სიწმინდეში გაერთიანება. Tu შენ სიწმინდეში გაერთიანება გინდა და ტყუპის სულის შეძენა გინდა, მაშინ განიწმინდე თავიდან ბოლომდე ფრჩხილიან ფეხიანა, თმიან ღერიანა და ყველაფრიანა და შემდეგ შენ შეუერთდები ზეციურ ძალებს. Ანუ ზეციური ძალები არიან ძალები, რომლებიც უკვე სიყვარულში არიან და ისინი უკვე სინათლეს გამოსცემენ. Მზეს უახლოვდებიან და მზე მათ არ წვავთ. Ხდები? Ანუ მზის წვის მათ არ ეშინიათ. Ისინი მზისგან კი არ გარბიან შორს, რომ დავიწვევითო, არამედ პირიქით. Მზის სხივების და წვის მიმართულებით მიდიან და ანუ ტყავს იძრობენ და იცვლიან ტყავებს. Ხდები? Აი ამ მასკებს იშორებენ, რაც ამდენი ათასი წლის მანძილზე დავიგროვეთ საზოგადოებამ სოციალურ ფენაში. Ამიტომ ეს კითხვა კარგი კითხვა იყო ძალიან, თუმცა მე ვხვდები რომ ამ ადამიანს, რომელიც ამ კითხვას სვავს, ჯერ ახალი ანუ ახალი დამწყებია ამ საკითხში და სიყვარულის სფეროში მგონია რომ სხვაზე უნდა იფიქროს ჯერ კიდევ, არადა პირდაპირ მინდა გირჩიოთ რომ თქვენ არასდროს და ვერასდროს ვერ გაიზრდებით და ვერასდროს ვერ შეიძენთ სასურველ პარტნიორს, ანუ ტყუპსულს, თუ კი თქვენ იფიქრებთ სხვაზე. თქვენ უნდა იფიქროთ თქვენი თავის გამოსწორებაზე. Მაგალითად, კითხვა დაისმებოდა ასე. ტყუპსულს, როცა შევხვდები, ვუღალატებ? Და არა, ტყუპისულები ღალატობენ ერთმანეთს, არა. Აი ნახეთ, თავის თავიდან გამოდის, თავის თავზე ფიქრობს სულ და თავის თავის გამოსწორებაზე გამოსწორებისთვის სვავს კითხვას. Როცა ეს იქნება, მე ესე გავაკეთებ? Როცა რაღაცა შეცდომა, ანუ გამიყვანენ, მე ამას და ამას ვიფიქრებ, შევიგრძნობ? Აი ესე უკვე ცნობიერი ადამიანი, რომელიც სინათლეს უნდა რომ შეუერთდეს, უკვე აი ესეთ კითხვებს სვავს, რომ მე რას ვიზავ, მე რაში უნდა გამოსწორდე, მე სად ვუშვებ შეცდომას, მე სად ვარ გაჭედილი, მე სად მიჭირს ჯერ კიდევ გასვლა, ჩარჩოდან გასვლა. Აი ეს კითხვები ძირითადად, ეს კითხვები ისმება დუალური სულის პროცესში და დუალური სულის პროცესში უკვე როცა შენ თავში გაგარკვევ მთლიანად, რომ შენ ისი გამკეთებელი ხარ, პირდაპირ ფაქტებზე დაგაჭერინებენ შენ თავს, აბა ამაშიც ხარ, მაგარი ამაშიც, ამაშიც, აბა უღალატებ, არ უღალატებ, ხვდები? აბა გაუძლებ ნებას, არ გაუძლებ? Და თუ კი შენ თავში უკვე შენ თავზე მუშაობაში შენ თავს დაიჭერ აქ თუ იქ და გამოასწორებ, აი მაშინ უკვე ტყუპისულის შეერთების ღირსი ხარ, ხვდები? Ზეციური ძალებისგან, თორე ეხლა არაფრის ღირსი არ ახარ ადამიანი, თუმცა შენი და სამყაროს სურვილია რომ ჩვენ ყველა გავერთიანდეთ. ჩვენ ხო ყველა ერთი ვართ პრინციპში, ანუ მაღალი სულიერი საზოგადოება ყველა ერთია. ერთი ორგანიზმი ერთად გრძნობს, ერთად მოძრაობს, ხვდები? ისინი განუყოფელი არ არიან ერთმანეთისგან. ჩვენ აქ ადამიანების დედამიწაზე ჩვენ განუყავით თავი ერთმანეთისგან და გამოვყავით და მერე ხან სამოსი ჩავიცვით, იმიტომ რომ შეგვეშინდა. აი ადამი და ევას მაგალით ყველა არ არის მოყვანილი, რომ მათ ჯერ შიშვლები იყვნენ, არ ცხონოდათ ერთმანეთს, რო უკვე დაეცნენ, მერე უკვე ჩაიცვეს, შეიმოსნენ, შერცხვათ, ხვდები? და აი გაიყვნენ, განცალკევდნენ. Რა უნდა გწყვენოდეს? იმ დღეს დედაჩემი მეუბნებოდა, რომ შიშველიო, შიშველი რო დადისო, რა ვიღაცაზე თქვა რა ადამ. Უფრო სწორედ მამაომ განიკითხა ვიღაცა შიშველი ადამიანი და მე ესეთი რაღაც უპასუხე რა. 64-ში მე თქვი შიშლები დადიოდნენ სულ. Თუ მამაოს უნდა რომ
სამოთხეში შევიდეს, მაშინ იმან იმაზე კი არ უნდა იფიქროს, რომ ის ვიღაცა შიშველი დადის, არამედ იმან იმაზე უნდა იფიქროს, რომ თვალი გაექცა მას ის შიშვლისკენ, მაშინ თავის თავში გამოასწოროს რამე. ხვდები, იმიტომ რომ ის დრო მოდის, რომ ჩვენ შიშვლები რომ წარდგეთ ერთმანეთის წინაშე. სამოთხეში როგორც გამოგვიშვეს, ხო ისე ვიქნა დავბრუნდეთ, ხო სიშიშვლის რო გვეშინია ესე ძალიან. Ჩვენ შიშვლებმაც რომ მოგვიწიოს ერთმანეთის წინაშე, წარსგენ არ უნდა შეგრცხვეს ერთმანეთის. Ai ro dadgnen, ekhla samqaro rasautsari ramia, itsit megobrebo, ai khdiuri gangeba. Dadgnen da ukatsravat da zalyan ai trusikebi vitatsviat ube kalebs iseni rakvia, shortebi, kho? Ese zogi ganikitkhas. Zogi kide khdeba, a modis dro, rotsa shishishule, sishishule ukve. Iseti tema gakhdeba, rom vipikrot chven Adami da Evats shishveli rom idgnen ertmandits inashe. Da არ გაურბოდათ თვალები სადღაც და არც ფიქრობდნენ საერთოდ რაღაცა ცუძზე რა რავი ცუდი რატო უნდა იყოს ახლა შიშველი ღვთისქმნილებაა რა ღვთისქმნილებაა რატო უნდა შეგრცხვეს რომ შიშველი დაინახო იმიტომ რომ შენ იქ უკან რაღაცა გეგმები გაქვს იქ რაღაცა დაცემულ მდგომარეობასთან გაქვს ასოცირება ჯერ კიდევ ხდები და არა და განწმენდილი გული სულ შიშველი აი მარიამ ეგვიპტელზე ხო იცით რაც მოხდა რომ ბოლო ზიარება მან შიშველმა მიიღო ხო იმიტომ რომ ეს აუცილებელი იყო მას ის ვინც მას ზიარება მისცა ხო ის მამაოთ მღდელი ვინც იყო ის ადამიანი მარიამ ეგვიპტელს არც შეხედავდა ცუდი თვალით, ხდები? Ამიტომ სიშიშვლე სხვანაირად უნდა მივუდგეთ ჩვენ. სიშიშვლე არ არის ეშმაკისეული, ხო, ბევრი ამბობს, აი დედა ანა გამიგია, რომ სიშიშვლე ეშმაკისაა. Არაფერი ეშმაკისაა, შენ რასაც დაარქმევ ისაა. Სიშიშვლე ღვთისაა. ღმერთმა შიშველი შექმნა ადამიანი, მუცლიდან შიშველი გამოდის ადამიანი, იმის არ იყოს. ქრისტეს რო ეკითხებიან, რომ დაცვეთა საჭიროა, ო წინა დაცვეთაო და ქრისტე ამ პასუხობს რომ წინა დაცვეთა რო საჭირო ყოფილიყო ღმერთიო დაცვეთილს გამოიყვანდა უკვე მუცლიდანო წინა დაცვეთილსო ადამიანსო ხო იგივეა რა ადამიანისთვის ტანსაცმელი რო საჭირო ყოფილიყო მაშინ ტანსაცმლით გამოგიყვანდა მუცლიდან ისა ღმერთი ხო აი ეგრე უნდა ვიფიქროთ ჩვენ რასაც მივაწერთ ბოროტს მივაკუთვნებთ ბოროტს. Რასაც მივაწერთ ღმერთს, მივაკუთვნებთ ღმერთს. Მოდი და ვისვამსახუროთ ღმერთს, ხო? ყველაფერი ღმერთისა. ბოროტის არაფერი არ არის ღმერთო ჩემო. ყველაფერი ღმერთმა შექმნა, ხალხო. ბოროტის არის მხოლოდ ის, ვინც ამბობს, რომ ეს ბოროტისაო. რაღაცა არის ბოროტის, თქვა და ხედავს იმაში მხოლოდ დაცემულობას. Იმ დაცემულობაში დაინახოს ის ჭეშმარიტება რაც ღმერთმა შექმნა. სიშიშვლეში მაგალითად. Იმის მაგალითად დაინახოს იქ მრუშობა, დაინახოს ღვთიურობა. გასაგებია. ესე იგი მივდივართ იქითკენ რომ ისე შიშველი ადამი და ევას დრო მოდის, ხო? თუკი ქალები და კაცები უკვე ისე შიშულდებიან რომ აღარაფერს იმალავენ და იფარავენ, ესე იგი დრო მოსულა ხალხო. წავედი ხოლმე. გიშურებ ბედნიერ დღეს. Არის ისება. არ მიშვებს. Კითხვები თუ გაქვთ. Თუმცა 2% მაგ დარჩენილი. Მე მგონი საკმარისი ვილაპარაკე და ვიფიქროთ ერთად.